Mogę salva bi zyrba so telema gurulebo. Etershia telekompania Kartuli TV, saavtoro gadatsemit politikuri termometri. Saur nanchkebi astan ertat. Shabats 1 ivlis LGBT kvireuli daitsqo. Da 8 ivlis samde gastas. Kvireulis chatarebis susti dislokatsiebi gasajaroebuli ar aris. Tumtsa uke daanos da LGBT Pride-is chatarebis susti tarigi da adgili. 8 ivlis გაუგუმართებელი ცხოვრების წესის მიმდევრები და მათი მხარდამჭერები ლისის ბაზაზე იყრიბებიან, რომ კვირეული გეიაღლუბი დააგვირგვინონ. საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი გმობს ამ ინიციატივას და კატეგორიულად აცხადებს, რომ თბილისში გეი პარადი არ უნდა ჩატარდეს. ალტიმპო კონსერვატიული მოძრაობა 8 ივლისს რეგიონებიდან იწვევს მხარდამჭერებს, რომ ამ სოდომ გომორული ცოდვის საჯარო დემონსტრება საქართველოში არ დაუშვან და არ მისცენ LGBT მიმდევრებსა და მათ პროპაგანდისტებს გეიაღლუბი ჩატარების უფლება. Tu țină, წლების პრაქტიკას გავითვალისწინებთ, არ არის გამორიცხული 8 ივლისმას ექსცესების გარეშე არ ჩაიაროს და რადიკალური აქტივისტები კისოსებს მიღმა არ აღმოჩნდნენ, რომლის დახსნა, როგორც ჩვენ ვნახეთ, საზოგადოების ძალებს აღემატებოდა. მიუხედავად კატეგორიული მოთხოვნისა, 5 ივლისის აქტივისტები დღესაც სასჯელ ასრულების დაწესებულებაში იხდიან სასჯელს, კელი დეგნანს ასე უნდოდა და იმიტომ. LGBT კვირეულს გამოეხმაურა საქართველოს საპატრიარქო. Იგი მიიჩნევს, რომ საჭიროა საკანონმდებლო გზით ამ პრობლემის დარეგულირება. გთავაზობთ სრულ ტექსტს. მიგვაჩნია, რომ LGBT პროპაგანდა დაუშვებელი და მიუღებელია, მით უფრო ქვეყანაში, რომელსაც მრავალსაუკუნოვანი კულტურა და ქრისტიანული ფესვები აქვს. პროპაგანდის ნებისმიერი სახით გამოვლინება მოზარდებში კი მათ მსხვერპლებს ზალადობაა. საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილის არაერთგზის გამოთქმული პროტესტის უგულებელყოფა არის მისი უმთავრესი ფასეულობების უპატივცემლობა და მკაფიო გამოხატულება მორალური ზიანის მიყენების მცდელობისა. ყოველი მსგავსი აქტივობა, გარდა ცოდვის პროპაგანდისა, არის სამოქალაქო დაპირისპირების და დაძაბულობის მიზეზი. დასვლის გამოტანა ადვილია, თუ დავაგვირდებით დაანონსებული LGBT ღონისძიების კვირეულის განმავლობაში საზოგადოებაში მომატებულ პოლარიზაციას. მიგვაჩნია, რომ საჭიროა მსგავსი დაძაბულობის ფაქტორების საწყისზე დაგეგმზევე კურნალობა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია უკანასკნელ წლებში გამუდმებული თავდასხმის, ცილისწამებისა და შეურაცხმყოფელი კამპანიის ობიექტია. თუმცა არც ერთხელ არ ყოფილა ჩვენი მხრიდან მოთმინების დაკარგვის შემთხვევა. ასე დროს ეკლესია მუდამ შემოიფარგლება მხოლოდ ცილისწამების ხილებით. ეკლესია არასდროს მოუწოდებს ძალადობისკენ. პირიქით, მოსახლეობაში სიმშვიდის შენარჩუნების ზრუნავს. ამიტომ დღეს შეიძლება განსაკუთრებულად დროული იყოს მოწოდება საზოგადოებისადმი, რომ ვიმჟელოთ საკანონმდებლო გზით ზემოაღნიშნული პრობლემის დარეგულირების შესახებ. განსხვავებული პოზიცია აქვს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს. იგი საპარლამენტო ტრიბუნიდან აცხადებს, რომ არ თვლის საჭიროდ ანტიდისკრიმინაციული კანონის გაუქმებას, რომელმაც ხელფეხი გაუხსნა LGBT წარმომადგენლებს და მათ ადგილობრივ თუ უცხოელ მხარდამჭერებს, თავს მოახვიონ სოდომ გომორის სოდვა ქვეყანას, ჯერ გეიაღლუმით მოსინჯონ, შემდეგ კი ერთსქესია და ქორწინებას კი მოითხოვონ. ნახოთ, რას მოგვიტანს 8 ივლისი. რამდენიმე დღეან საჯილდაო თემად იქცა პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლა საქართველოს პარლამენტში. მისი ფანები ხმოს აღდასებას ვერ მალავენ ნაციონალების კიდევ ერთხელ მიჯირქვის გამო. თუმცა საზოგადოების გარკვეული ნაწილი კრიტიკულად აფასებს პრემიერის გამოსვლას, განსაკუთრებით ანტიდისკრიმინაციული კანონისადმი დამოკიდებულების და ეკონომიკური პოლიტიკის ნაწილში. ასევე ისინი ხაზგასმულად ამბობენ, რომ უფრო საქმიანი იქნებოდა მას მომავალ გეგმებზე საუბარი. ამ და სხვა თემებზე საუბარს ცნობილ ანალიტიკოსთან პროფესორ დემურ გიორხელიძეს ერთად განვაგრძობთ. მოგესალმებით, ბატონო დემურ. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ქონებრივია ჩვენი საუბარი მაინც უნდა დავიწყოთ LGBT პრაქტიკულით, რომელიც როგორც შესავალში აღნიშნე 8 ივლისს სრულდება. აი, არ გამოურიცხა ამ კვირეულობას არ ჩაიაროს დაპირისპირების გარეშე. Da, ეს იქნება სხვადასხვაშორის საზოგადოების მიუღებელი შედეგებით. Მე ვგმობ ყოველგვარ ძალადობას, მაგრამ არც შერჩევიდის სამართლის მომხრევა, როცა კრიმინალურ ოპოზიციას და ხელისუფლების აგერავების ინიციატორებს ყველაფერს ბატიობენ, ხოლო ტრადიციული ღირებულებების გულმხრუვალე დამცველებს ციხეში სვამენ კელი დეგნანის და კორუმპირებული ევროჩინოსნების კატეგორიული მოთხოვნით. ცხადია, ამას მხოლოდ LGBT პრაიდის წინააღმდეგ კანონის მიღება დაარეგულირებს, რისი სურვილის დღევანდელ ხელისუფლებას სამწუხაროდ არ აქვს. რასთან გვაქვს? Mă gândi ro ecoliția iluziei și ari, tu ești la textul ăsta, ai da
დიდი ილუზორული ნაწილი არის. Ჩვენ კარგად არ გვესმის რა პროცესთან გვაქვს საქმე როგორც ჩანს, იმიტომ რომ LGBT პროპაგანდა ეს არ არის ბუნებით ისეთი ადამიანების მოძრობა რომლების თემაც დახურულია, სასაუბრო არ არის, ესენი ჩვენი თანამოქალაქეები არიან, საქართველოს კანონი არანაირ დისკრიმინაციას არ ითვალისწინებს მათ მიმართ და არ მეგულება ნორმალური ადამიანი, რომელმაც უბრალოდ პირადად კი არა მათ, არამედ საჯაროდ რაიმე პრეტენზია გამოიჩენენ, ცხოვრობენ თავისი ცხოვრებით, ცხოვრება ასეთია, ასეთი გააჩინა ესენი გამჩენმა და ამდენად თემა დახურულია. Ar შეიძლება ჩვენ სხვა რამეზე ვსაუბროთ. Ჩვენ ვსაუბრობთ დაფინანსებულ ტექნოლოგიაზე, რომელიც პროპაგანდაზე, რომელიც გლობალურია და მართვის თვალსაზრისით იდეალურად იძლევა ხალხების, მოდი ასე ვთქვათ, დამორჩილების, მათი ცნობიერების კორექტირების, მათი გათახსირების ხას უსვამ, მათი ოჯახის მოშლით, ისტორიის მოშლით, კულტურის მოშლით და ეს იქნება ბიომასა, რომელიც ცენტრიდან მითითებებს და ემორჩილება. Რა შეიძლება იყოს ასეთი, თუ შენ ყველაფერი მოგინგრა, შენ ცხოველი ხარ, არა ადამიანი და შენ ამას აკეთებ არა შენი ბუნებრივი, თქვათ, მიზანდასახულობის გამო, არამედ ეს არის ორგანიზებული ტექნოლოგია. ამიტომ ეს არის ერთი მხრივ ესაცია, მეორე მხრივ ეს არის, როდესაც სხვა კულტურაში შეაქვთ ეს ყველაფერი, ეს არის ტესტირება ხალხის. Ეს არის ტესტირება საზოგადოებისა. შეიძლება ამ საზოგადოებაში ამ ხალხს გაუკეთო ის, რაც შენ გინდა, ისე რომ ამათგან წინააღმდეგობაც არ ველოდე. Amistuit sau că te suari da testo, anu testire pe ce au dar am halt, risi, mă dita să văd că tu heșa, risi ce am clapa viaria. Tu cultura s-a zugadoi pe halchi, mici intelectualuri elite, pe pola pe ramazinele, pe la miaci და სასალურ ორიენტაციად მიზანი მიღწეულია, ნაძირალების ხროვა მოძებნილია, აიღეთ იმ იდეოლოგიით გაჟღენთილ უნივერსიტეტებში, რომლებიც სახელმწიფო ფინანსირებაზე იმყოფებიან. ნახეთ, ვითომ დასავლური ორიენტაციის ხალხი, რაცაც არანაირი კავშირი დასავლურ კულტურასა და LGBT პროპაგანდას არ აქვს, მაგრამ აი ესე არის, ითამაშეს ხალხის მიამიტობაზე, დააჯერეს, რომ თურმე ესენი არიან დასავლური ორიენტაცია, ესენი არის ჩვეულებრივი ნეობოლშევიკები, ჩვეულებრივი ნეოკომკავშირლები, კარიერისტები, ფულით უზრუნველყოფილი. ეს არის ის, რასაც მე წლები ამწერ და ვუწოდებ, ეს არის ნაგავი, რომელიც მოსაცილებელია საქართველოს პოლიტიკური და საზოგადოებრივი ავანსენიდან. რაც შეეხება 8 ივლისის მოვლენას, თქვენ დააკვირდით, რომ სააკაშვილის ხელისუფლების დროსაც კი ასეთი ღია პროპაგანდა ამ თემაზე არ ყოფილა. არ ყოფილა, იმიტომ რომ სააკაშვილი რაღაცას მაინც ერიდებოდა, იმიტომ რომ იგივე ეკლესიის მიმართ მან, რა თქმა უნდა, უდიდესი ზიანი მიაყენა ეკლესიას, მაგრამ ვერ გაბედა მისი ოთხი ეკლესია დაშლა, რომლის გეგმაც მათ მესამე დღეს შეუტანეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ხელისუფლება არაფერს არ ერიდება. ეკლესიასაც პირდაპირ დაარტყა, მე ამის თაობაზე გუშინ ნაწილობრივ ნინო რაზგულისკუთამაში. იგივე, თუ გინდათ ის პროპაგანდა ეკლესიის მიმართ, ის დაჭერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი თუ შენ ხელისუფლება ხარ, სხვანაირად კეთდება ამ ინსტიტუტის მიმართ. რა თქმა უნდა, პრობლემები ეკლესიას ძალზე სერიოზული აქვს, ძალზე სერიოზული, მაგრამ ეს შიგა ძალებმა უნდა მოახერხონ. სხვა მხრივ, თქვენ ამ პროპაგანდის შედეგად ბოლო წლებია ჩვენ ნახეთ უკვე ფეხზე დამდგარი იდეოლოგიით განადგურებული ახალგაზრდები, რომლებსაც თავი დასავლური ორიენტაციით გონიათ და რჩება ერთი მომენტი.
Sanam Ucraina, sanam Sazis Grobaši, Sheagdevdnen, da, sanam am Sahemtrifos, Ganat Gure, Vicina Shedar, Enevdnen, Ucraina, Ganat Gurde, Vasau Beduro, Robert Sahemtrifos, Testile băciatar, da, intelectualul natel, ucrainica are ot matarț condat sahemții pe obliobis gamut de leba, razdruța țimhila, tweet copadi, ariani, sinizeni, rusevi, belorusevi, ucrainele, pe care am din țară, da, gaigi, jostavi, iar tihalhia, monatesavi, el na irat, si schlit, horcit, amito, iz propaganda, ramat ucraina, cam de mic, ona, 600 leveli, gahta, Mașcăm de grădăsă toriată schrametel sabolot, dai testa Ucraina, grădăsă tuzarmazari geiarlumi chatarda, da chatarda u precedento geiarlumi. Aramardo tuzarmazare met Ucraini samhedro națiile bismo națiile obit. Morcenilia testi, da de vitiar mucda Ucraina sunaro intelectualuri elita gaćnia. Mazargaciunea principii, da, izinit amuegne, n-am ubedurebat, da, s-a chestia. Cuenta s-a bedurat, cuenta narari, asta e situația. Cuenta narari, mitorom romegonatro, cartuli halhi, amdeni oddat, liani, ganat gure bismere, gagari be bismere, șeurat, copist, hauze, purthis, kidege ubnebi. Celebi, e salit sa cartuluși, cartulebi, șeurat, copist, celebi. Amazvin celamaze, vas dau, scarpscuari, ani nadzivala virats beladebis siqvarulit da pativisemit. Amito ekhla midis ukanaskneli sheteva, magram aseti shetevebi pirveli ar qopila da es propaganda qoloperi khdeba sakartvelos khelisuflebis tsuli mkhardacherit. Khonakhet ragats tsamoisrola randomime tvis ukan Premier ministrul Romelic Pironul, arț politicosia, arț lierii Pironne Barari, Mogvanilia, dar sunt lia Mudar Mazar, Tanam de Bobaze, dar e absolut uratul principal, da, arț chiet hobar, omigi seriozul, cartul care moșie gazbeli, chide că un nebit, mori de pe bizdruari și megetuit, rașia sa. Israt Sman, parlamentist tribunii de Anganațhada, არის ara marto parulim khardam chera aramed ghia gamokhatuleba amisa misi tamashi am liberalur tsreebda misi ase rom itqiani is tsdelobebi rom arika moachenos tavi evropas rom 12 punktiani ara da 12 punktian gegmas დღევანდელი ევროკავშირის წევრობის კანდიდატობას თუ გინდა წევრობა საქართველოს სახელმწიფოსთვის ქართული კულტურისთვის არანაირი შენ არ შედიხარ ევროპაში შენ შედიხარ ნეოლიბერალური LGBT პროპაგანდის წაქცეულ ფეხგათელილ და შენ როგორ ჩანს გინდა ეს მე დარწმუნებული ვარ ღიად ვიტყვი რომ ეს მხარდაჭერა LGBT პროპაგანდისა საქართველოს ხელისუფლებისა მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლების მაღალ ეშენოლებში არის ამ კატეგორიის ადამიანები, არა უბრალოდ სიმპათიზირებული ამ მოძრაობისადმი და ისინი ამას არ მალავენ. ქართველი ხალხი თავისი მოდით ასე ვთქვათ, მიამიტი ბუნების გამო კიდე ილუზიებშია გამოკიდებული. Მე და ჩემი მოქმედება, აქტიურობა ერთ რამესთანაა დაკავშირებული. Მე ძალიან კარგად ვიცი, კარგად ინფორმირებული ადამიანი ვარ. Ასე თუ გაგრძელდა, უახლოეს 10 წელიწადში ქართველები გადაყვანილი იქნება ეროვნულ უმცირესობაში. Როგორც კი ეს მოხდება, ყველაფერი დასრულებული იქნება საქართველოში ქართველებისთვის და ქართველისთვის საქართველო დაკარგული იქნება. Ამიტომ 8 ივლისის აქცია არის არა უბრალოდ ვიღაც მოდით ასე ვთქვათ, LGBT თანამეგობრობის გამოსვლა. Არამედ ეს არის კიდევ ერთი მძლავრი ზეწოლა საქართველოზე და ქართველ ხალხზე. გასრისამენ თუ არა მას, თუ ეს შედგა, შემდეგ თქვენ ნახავთ საქართველოს როგორც LGBT ბაღნარს, რომელიც განადგურებს ყველას და ყველაფერს, არადა ევროპაში უკვე
Europași șenarciunebulia is udlieresi elitevi, șenarciunebulia clasicuri Europi sulit, magram ganadgurebuli da damcirebuli arian am LGBT progresistebis mier, khmis amoghebis uplebis donezec kisgudaven. Mat es ver ganxorcilda sakartveloshi, magram evropelebma ghiat datsres ro gadarchebe kholodis sakhmtsipoebi da kveqnebi vits uars itqis LGBT. Am ideologiaze da daubrundeba tavis persebs. Kartvelebi rogor chans tavisi tsarsulidan gamomdinare is sazidroba rats dges evropashi khteba 123 tsilusikan tbilishi khteboda. Ეს იყო მამათმავლების და გეების ქალაქი, შეიძლება ბერზე წინოს. კინტოებს გულის ხო? ა? კინტოებს გულის ხო? არა, მხოლოდ კინტოები, მხოლოდ მადათობის მამაკაცის ბორდელები და ქართული ელიტა, რომელიც მამათმავლობდა, იმიტომ რომ პარიზული სიო იყო, რომ ცხოვრებაში ყველაფერი უნდა დააგემოვნო. კაპიტალიზმზე უარი თქვეს, შრომაზე უარი თქვეს. Დაგირავებული მამულები ბანკში იმის ნაცვლად რომ ფულს ფული ეკეთებინა და საქმეში ჩადებულიყო ორთაჭალის ლაზათებში ჩვენ ჩვენ ისტორიას თუ არ გაუსწორებთ თვალს ასე სიბრიყვეში არ მოვჩნდებით ყოველთვის და ეს ბრიყვი სიბრიყვე დღეს საშიშია იმიტომ რომ ქართველების ამ ქვეყანას თუ ასე გააგრძელებს ქართველი აუცილებლად წართმევენ მხსნელად გეჩვენებოდეს შენი ძილგამომთხრელი იმედი ქონდეს რომ ვიღაცა მოვა და კარგად გაცხოვრებს ეს არის მიამიტობის და კიდე გეუბნებით გაუნათლებლობის შედეგი ჩვენ დღეს დაუნდობლობი უნდა ვიყოთ რომ საღი უმრავლესობა ქართველებისა თავის თავში ძალას იპოვის რომ ეს არის ქნას დაშვებული და ჩვენ ვაიძულოთ ხელისუფლება ითანამშრომლოს კლასიკური ქართული კულტურის ფუძეზე აღზრდილ საქართველოს მოქალაქეების აქტიურ უმრავლესობასთან და არ იყოს პროპაგანდისტი, ღია პროპაგანდისტი, კიდე გეუბნებით, ვინც საქართველოს პრემიერ-მინისტრზე მისი პარლამენტში გამოსვლის მერე რაიმე ილუზიებს ინარჩუნებს, ჩამოყალიბებული კრეტინია. Sașiși ucve, imitoro, iza, aramarto, harzucer, zvigacas, romelcas, hardecer, akera, zlieri, kvega, na romicus, maceti premier, ministri, arșeile, bă, haudes, șen, unde e codera catastrofis, țina șed, gahar, ho, aramet, ik mohvedril, kac, ekrevo, da, ridi, im halhica, da, se tramez, arga, keteva, nahet, canon, arga, ucve, po, scolepsi, da, ბაღებში არაო ხო და მაგრამ უნივერსიტეტებს შეიძლება რა თქმა უნდა კი ბატონო მიმდინარეობს შესანიშნავად ყველაფერი დაფინ როგორ შეიძლება პრემიერ-მინისტრი ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირი ისეთ მავნებლურ დამპალ იდეოლოგიურ ბაზაზე მყოფ სამინისტროს კვებავდეს როგორიც არის განათლების და მეცნიერების როგორ შეიძლება პრემიერ-მინისტრი იყოს ღირსეული ადამიანი და ისეთი უზარმაზარი დაფინანსების ქონე საქართველოს პირობებში საზოგადოებრივი მაუწყებელი თავისუფლებას აძლევდეს იმ დონის სიმახინჯის პროპაგანდას რაც აკეთებს. ამიტომ მოდით ღიად ვთქვათ, არჩევანი არის არა ღარიბაშვილის, არა ივანიშვილის გასაკეთებელი. Არჩევანს გააკეთებს ქართველი ხალხი. უნდა ეს ქვეყანა თუ არ უნდა? ჩვენ თანამოაზრები ვართ, ბატონო. მეტი არანაირი სხვანაირი არჩევანი, თორე მე ღმერთის წყალით ეხა თლად ახალგაზრდა არა ვარ, მაგრამ არც თლად ისეთი ასაკია, ხო? თუ არაფერი შეიცვლება ქვეყანაში, ქართველები გადავლენ ეროვნულ უმცირესობაში. დამთავრებულია. Თელი ისტორია ქართული საზოგადოებისა მთავრდება ქართველი ხალხისა, მისი კულტურისა. ამ შესანიშნავ ქვეყანას ჭკუა გადასულ ხალხს არავინ არ დაუტოვებს და არც უტოვებს. ეს პროცესი უკვე 20
7 წელი 21 წელი გამოკვეთილად მიმდინარეობს. Ბატონო, რა ჩვენ ვსაუბრობთ LGBT პროპაგანდაზე, LGBT Pride-ზე, 8 ივლისზე. ჩვენაც უნდა დავინახოთ იმ გლობალურ კონტექსტში და არა ის რომ ვიღაცა გაფუჭებული ქართველები. Მე არ გამოვიწა კიდევ თელოსო მაგას ეს გახდეს დაპირისპირების საფუძველი. Და მე რა? Არა, ზოგადად ვამბობ მე. Არა, აქ ამ შემთხვევაში გადამწყვეტი იქნება რა იმას დაიჭერს. Poziția-s ხელისუფლება. Ხელისუფლებამ დაიჭირა პოზიცია, იგი გააკეთებს ყველაფერს, ვისაც კი ხელს მოკიდებს ოდნავ ქართული მხარიდან, მოდი ასე ვთქვათ, ყველას დაიჭერს, ყველას გაასამართლებს. Მაგრამ არანაფერს არ გააკეთებს მეორე მხარის ჩადენილი უსაზიზღრესი ქმედებები. Გამოიძიოს და სხვადასხვის საბოლოო ტესტი უნდა იყოს, ტესტი უნდა იყოს მთავრობისთვის, აი ზუსტად 8 ივლისი. მოდი ასე გეუბნებით. Როდესაც მთავრობამ გითხრა პრემიერ-მინისტრის სახით, რასაც აპირებს, ის აპირებს ძირგამომთხრელი საქმიანობის გაგრძელებას და გათახსირებას ქვეყნისა, მიწებს რომ ყიდის და საშინელი მდგომარეობა ამ მხრივ სხვა საქმეს, სწორედ მის დროს ხდება ეს ყველაფერი. Amis naturalat cartelebi irchven. Kide geunebit. Qela vera irchvs amas, qelas ara aksurvili archevni gaaketeb, vigatsa guishvelis, vigatsa ar gaemtkhuneba aravis. Me vsaubrop im adamianebze, romlebits gznoben saptkhers da mzat arian raundat im khals vins gamova 8 ivlis am sazizrobis tsinaamde. Tavisi kveqanam. Tavisi tumsa tseserundat, kultura undat. Თავისი პატივისცემა უნდა, თავისი წინაპრის ისტორიის არაფერი არანაირი პატივისცემა. Კიდე გეუბნებით, ხისტად ვამბობ, არანაირი პატივისცემა საქართველოსადმი, ქართველებისადმი, მისი კულტურისადმი, მისი წარსულისადმი და მომავლისადმი არ დგას დღის წესრიგში. დგას დღის წესრიგში ქართველების გადაყვანა და შემდეგ უკვე გაყრა ამ ქვეყნიდან. Ide geubnebit, shesanishnavi testi tardeba, 8 ivlisi ikneba. Ti akhes ino sabolo testi. Zlavri testi da tuki es zarmatebuli ikneba, mere nakhavt ramotobasak. Ado chven gamovtkit mosazreba rom da me da tken gamovtkit prosoba, me da gedakhnot rom kartvel eriamas ardaushvs geiarumi chatarebas, ardaushvs erteskese da gorzinebis daganonebas, tumsa kide ertkhel usom khas. Chven 8 ivlis შეიძლება გავხდეთ დაპირისპირების მოწმე, რომელიც როგორც თქვენ ბძანე, დამთავრდება აქტივისტების დაკავები და ციხეში ჩასვლა. კიდე გეუბნებით, თუ შენ გახარ არჩევანის წინაშე, ან შენ ან წაგართმევენ ამ ქვეყანას, ან და შენ დაიცავ. Მე სხვა რაღაცის თქმა მინდა. დაგიჭერენ, რამდენს დაგვიჭერენ ბოლოს და ბოლოს. ყველაც ვერ დაიჭერენ. თუმცა შენ ხო ნახეთ 5 ივლისს დაბადებულები, დაჩეგები, ეს არის ხელისუფლების პირდაპირი ნათქვამი. Რომ ჩვენ დედას გიტირებთ, ჩვენ ყველას დაგიჭერთ, ყველას ვერ დაგვიჭერენ, ხელისუფლება ასე თუ გაგრძელებს, გასაქცევად ექნება საქმე აუცილებლად, ანდა კიდე გეუბნებით, ქართველები დაკარგავენ ამ ქვეყანას. ამიტომ არჩევანს აკეთებს, დაპირისპირება იქნება, მე არ მგონია ნორმალური რაღაცის მოსურნე ხალხს უნდოდეს დაპირისპირება. აიძულებენ, არ იქა დაპირისპირება იქნება და წავალ ახლა სახლში და ესე იგი არ დაპირისპირდებიო? კი ბატონო, ნუ დაპირისპირდები, ნუ გამოხვალ საერთოდ 8 ივლისს რა, გაძალებს ვინმე თუ რა. Маши процеси цава თავისი გზით. Амитом, висат უნდა та тугонят картелებს რომ მისი წინაპარ ძალიან უხარო და ცხენზე ამხედრებული ხმით ხელში მეორე ცხენზე ამხედრებულის წინაამდე, ესე იგი ხმლის ქნევა ძალიან ცდება. Ეს არის ყო სპორტული თამაშები, სადაც ერთობოდნენ. Ეს იყო იძულება, იმიტომ რომ ქართველს არ თმევდნენ ამ საოცარ მიწაწყალს და ახამდე მოიტანა, ავა თუ კარგად მოიტანა. Ეხლა დავდექით იმის წინაშე, როცა ქართველების საკმაო ნაწილი გათახსირებაზე მისული, აბსოლუტურად უზნეო, აბსოლუტურად მოშლილი იდეური პროპაგანდის შედეგად გეუბნება, რომ ასე უნდა იყოს ნორმა. ეს დაასრულებს ამ სახელმწიფოსაც და ამ ქვეყანასაც. ამიტომ კიდე გეუბნებით, არჩევანია,
Ginda, ginda, ar ginda, nu ginda. Nu e sco azi, mă zic, aveți cum aminte. Este că, ca ușa ce în mentalitatea de gadalat are te survive iblisi, da? Mergă! Ara, mergă! Mare, este la fali și el. Ar fi problema ce? Ar fi problema ihsneba. Ratko, mes cu problema ihsneba, mașin, rodesa, amisem, steloba, Camuit ce vsi mazrom, amis musulne, se codine batura elit. Ca să gebi. Fuara jobi. Heli suple vsi mediro, canoni șeuțualu, dar apreciem culeli arari. Heli suple. Paizulu, heli suple. Heli suple, canoni chiar unde ai gzulu, ce ai gzulu rom, sa hepsi po interesep, sem sa huros. Da, matșori, certi, momenti canoni cicne. Ce tahevi? Eba sauvari imadero, mes heli suple, adres, canon șețului. E sari iluzia. Ara, ta premierul este tvaro, mezi ardis că canonis gaugobas arapirebs. Arapirebs. Ta tarsi, ti ragaza tu. Uares rames shemoitan. Sva ragaza tu, magan eso es viza liberalizacis pasad miviget es canonio. Mag canoni miigo, soret mas chirdeboda da mis khrovas viza liberalizatsia sakartvelos araperchi archirdeboda viza liberalizatsia. Rami viget chven viza Viza liberalizării, gaxnili Sakartvelo, nahetrat, Darushin vekavi Rustavelze, vekavi Opil Plekhanovze, tu ეს არის Sakartvelos momavali, kargat konia Sakartvelobs sakme, amiton viza liberalizatsia, evropuli dafinanseba, amerikuli dafinanseba, amkhrovis interesebshia, da ara kartveli khalkhis interesebshi. Mi 6 miliardi puli rașia da harjuli, 1 miliardi da harjulia, am arasamtavrobebshi da am tsisatqela partiebshi. Mitkharit, mi ase dinatsili, 1 milioni chadebulia ekonomikashi, realur sektorshi. Tatko unda ara. Ara. Danarche miliardi bishia chadebuli, ert ujredia, avad mkhop. Complexian, adamian e psihosori. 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 Adamian e Mă mai gândesc că s-a cartonul și scurobi. Da, am obstrom, este că șuit procentul e zrda, box economica și tunța, ma s-ar da un grede, e zrda, realul sector și ea, realul economica zi, sau da tu, craiul ismă, da meore. Este că tu economicul e zrda, șuit procentul e, mașin, ratom are tot pe bocă la cheș, gibes, ratom garbian, trebuie să-ți cartonele bi s-a cartonul dan. E scolă perioare, zhaprebi, gatflili, gunebe susti adamiane visate. Sakme isari rom, rusetis, ucrainisa da belorusis, maulene vișem, tegat. Sakartvelo și asia ta sobit adamiani, șemuida, ma șemuida ne stavian tipuli, da am uvargis politicas, heli suplebisam, taurubis economicul politicas, Ar gamuș mamușave buli, sacu dar economică și puli, da e curat siuri banana sa. Realuri sectori, ara marto ar gadi de bula. Cels, dam tar da sa gaza pulo, sa mușave bida, atia ta sobit hectari. Da uhnau, da utesavia, da e scaci gueune bacuen. Se ștera, rato, ici, imdena da marionetia, Arski erideba, arca kutar ojax, aravishan, gveunebe, ro kargata, sakmeo. Da, amkhela zrda ari sakartveloshi da ojaxebi garbian kveqnidan, kartveli garbis kargat qopi kveqnidan, sakutari kveqnidan, araperi ara. Puli, uzarmazari puli shemovida, uzarmazari sargebloba moutana klanebs, romelsats emsakhureba, khelisupleba. Nakhet Colosaluri mogebebi bankebisa randomime tveshi. Ti. Colosaluri mogebebi. Akhla nakhet firmebis shemosavali. Iskera sashalo khelpasi 1400 lariao. Aperde gamoqavit igari medianuri machvenebelia kide sva ragatseebi akho. Gamoqavit is vitro jgupi milionobit khelpasi roat bankebshi nakhet milionobit khelpasi at kho zeda ishemot kho. Da, adekit normaluri, șepoțe, hutasi exasilari, ezani, ceule brivi ambavi, meore, razet, aricis, man, arce, economica aicis, perusvara meci aricis.
საქართველოს მოქალაქეების ხელფასები. Საერთოდ ნომინალური ხელფასი, ანუ რაც ჩვენ გვაქვს დანიშნული, ხო? Და უშად 1000 ლარი. Შარშან რო 1000 ლარი იყო და წელსაც თუ არაფერი შეიცვალა და 1000 ლარი გონია ხელფასი, რეალური ხელფასი რო გამოვთვალოთ, არა ნომინალური. 1000-1000 დარჩა. Ახლა 1000 რას ყიდულობდი გასულ წელს და რას ყიდულობ წელს განახევრებულია. Ფასები ზრდა გრძელდება, ფასების გაგრძელდება, იმპორტი გაუიაპეს იმ აი მე ვიტყვი ზუსტ კრიმინალური ორგანიზაციის მიერ, რომელსაც ქვია საქართველოს ეროვნული ბანკი და რომ იყოს ეს წესიერი ხელისუფლება, ეროვნული ბანკის ყველა გადამწყვეტილების მიმღები პირი დასაკავებელია, თეგანგით რა, კოლოსალური ნგრევის ხარჯზე არანორმალურ მოგებას იგებენ ბანკები. ეხლა ნახეთ ამ ცოტა ხნის უკან ჩვენ კარგ ჯგუფთან ერთად კვლევა ჩავატარეთ პოსტპანდემიურ პერიოდში ბანკებში იყო პირველი კვლევა ასეთი დაფინანსებული იყო ჩვენი უნივერსიტეტის მიერ გამარჯვებული იყო ამხელა ჯარიმების შემოსავალი ამხელა ოპერაციების სავალუტო ბირჟაზე და სავალუტო ოპერაციებით მიღებული მოგება კლასიკური საბანკო სისტემისთვის უცხოა, იმიტომ რომ ბანკების მთავარ შემოსავალს წარმოადგენს ცესხად გაცემული არა იმის ტოლფასია თითქმის და ამას ვინაკეთებს ეროვნული ბანკის მესვეურების შესაბამისი რეგულაციების შედეგია ეს ყველაფერი. ამიტომ როდესაც შენ უკანასკნელი მოდით 20 წლის განმავლობაში 4,700,000 რაღაც მოქალაქედან შენ დაგჭა 3,100,000 მეს უკანასკნელი მონაცემები ვნახე გაეროს განსახლების სამსახური 2022 წლის ბოლო დიდი ვარდნა იყო 2013 წელს, მის შემდეგ თანაბარია თითქმის ოდნა უკეთესი, მაგრამ მივდივარ თანაბრად, არაფერი შობადობა გაუარესებულია, ფერძიმე ქალების რაოდენობა ეთნიკური ქართველებისა მესამედია საერთო საქართველოს ქალებში ორსულობისა, ახლა დათვალეთ ყველაფერი და ეს გადის. Sad gaizarda kitrat semarti gadis tribunaze da artsvenia da khbosagtkinebit kide vigats dachrungebuli adamiani shekhavis vigats kho bevri kho bevri imitom aris ashishi mdgomareoba amitom es khalkhi rotsa namtralebidan ano gonebrivi simtralidan gamo ერკვე უკვე გვიან იქნება. ამ ხალხზე გათვლა ნულია და უყვარდეთ მათი იყო კრეტინი შენი კონსტიტუციური უფლება. ვაჰ. რატომ იშლი ხო სწორია? ჩვენ ხალხამდე ვსაუბრობ. ჩვენ ვსაუბრობთ აქტიურ ხალხზე, ვისაც არ აწყობს და არ შეიძლება დაშვებული იქნას ამ ქვეყნის დაკარგვა. პატონიმო, რა გვაქვსო ჩვენ ძალიან დიდი მრევადაღება მოყვა ნიკა გვარამიას შეწყალებას პრეზიდენტის მხრიდან, თუმცა არანაკლებ გაღიზიანება გამოიწვია მისმა შეხვედრამ ჟურნალისტებთან, სადაც მან გააშგარა ორი რამ. Ეს არის პირველი, ქართული იდენტობა გაიგივა კინტოსთან და კინტოებთან და მეორე, მან მოთხოვნის სახით გააჟღერა, რომ საქართველოს ხელისუფლება ვალდებულია, როგორც ყოფილი პრეზიდენტს, ესე იგი შეუსუბუქო საჯელი და სამაჯურით გაუშვას. Მე არ ფიქრობ, რომ ნიკა გვარამია ის ფიგურა არის, რომელზეც შეიძლება საუბარი, ის არ არის პოლიტიკოსი. Ის არ წარმოადგენს რაიმე ძალას. Თუმცა ამბობ, რომ მაგის ჩანაცვლებს ხაბეიშვილს, თუმცა არაფერი არ შეიძლება ამას.
Rațunda tiscana, câte că nu nevoie. Am tot, ese țari ciorikana საზოგადოების სრულიად უმნიშვნელო ფიგურა, როგორსაც წარმოადგენს გვარამია, უმნიშვნელო პოლიტიკური თვალსაზრისით, მას არანაირი ძალა არ გააჩნია, ის რომ ის ტელევიზიის ხელმძღვანელი იყო და ის ტელევიზია ვიღაცას ემსახურებოდა ყოველ დღე თავის აზრებს ახვევდა გარკვეულ საზოგადოებას, თუ რაიმე იყო არასწორი ხელისუფლებას და შესაბამის მოდიან აქტიურ საზოგადოებას სასამართლოში უნდა ეჩივნოს. სწორედ მისი დაჭერა ისეთივე უაზრობა იყო, როგორც მისი შეწყალება, იმიტომ რომ რა აქ დასაჭერი. თუ იჭერ კაც იმისთვის კი არ უნდა დაიჭერო, რისთვისაც დაიჭერე და მერე შენი გონებიდან გასული პრეზიდენტი, რომელიც პროვოკატორის როლს ადგას, იგი იწყალებს, არამედ კაც უნდა დაიჭირო, სააკაშვილი უნდა გაგესამართლები არა იმისთვის, ვინც გაასამართლე, არამედ ის, ვისთვისაც გასასამართლებელი იყო. ეს არის სწორედ. რა შედეგიც მან დადო საქართველოსთვის 9 წლის განმავლობაში. მე მგონი ქართველებს კარგად არ ახსოვთ, რომ 22% ქვეყნის ტერიტორიისა დაკარგული იქნა სწორედ იმ ხელისუფლების. ეს არ ახსოვთ, მოხდით, ხო? ასე რომ და ერთ უბრალო რამეს გეტყვით, მე ადამიანები სახელმწიფოში უნდა სამართლდებოდნენ. Are imis gamo, ხელისუფლება თვის ეს კომფორტულია დაჭერილი კაცი თუ არ არის, არამედ დააშავა თუ არა მან და სამართალს შეუძლია თორე კანონების მეშვეობით მას შეუფარდოს საშჯელი. მოსწონს თუ არ მოსწონს სააკაშვილი ვინმეს ან გვარამია ვინმეს და ჭორაობა და ეს არის რატო გამოუშვეს, მე აბა რატო უნდა ყოფილიყო ციხეში, მითხარით ერთი ჟურნალისტი კაცი, მოდი ასე ვთქვა, ჟურნალისტია დღეს, ხო? რას აკეთებდა იგი? რას აფრთხეს წარმოადგენს საერთოდ ნაციონალური მოძრაობა? ნული. აბა რაშია საერთოდ? დესტრუქციის მოწყობა შეუძლია და არაფერი დესტრუქციული არ შეუძლია. ხელისუფლების საარსებო წყაროა ნაციმოძრაობა. ხელისუფლება სულდგმულობს იმითი, რომ ნაციმოძრაობა არსებობს. დღევანდელი ხელისუფლების არსებობისთვის ნაციონალური მოძრაობის არსებობა არის სასიცოცხლო და აი თევზის რო წყალი ჭირდება ისია ეს. რატომ იცით? და ეს ამათი ბრალი არ არის, ქართველების ბრალი, აქტიური ხალხის ბრალი. როდესაც შენ კონტრ ელიტის შემოყალიბება არ შეიძლება, ნამდვილი წარმოდგენა თუ საით უნდა იყოს ქართველების გეზი, როგორი უნდა იყოს სახელმწიფო და ასე და მიჩერებული ხარ ამ ორი ძალის ერთმანეთის მიმართ მხარდამჭერ საქმიანობას, იმიტომ სხვანაირად ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ სერიოზული ძალა რო გამოჩნდეს ქვეყანაში, რა დღეში ჩავარდება ეს უსუსური ოცნება და რა დღეში იქნება დემაგოგიის დონეზე დასული მარგინალური ძალა, რომელსაც ქვია ნაციონალური მოძრაობა. ეს აღარ არის უკვე პარტიები. ამიტომ დასალაგებელი არის აზროვნებაში ყველაფერი. სხვა მხრივ საფრთხეები არის უზარმაზარი. უკრაინაში ძალიან ცუდად წავა და კიდე უფრო გაზეწოლა მოხდება საქართველოს. რატომ ვერ ხდება იქ არსებითი გარდატეხის შედენა? არანაირი გარდატეხის. უკრაინელები იმუქრებიან, რომ ესე იგი ამზადებენ შეტევას და მალე გაარღვევენ ფრონტს. რუსები, ესე იგი რუსებს დრო გახავთ თუ რა ხდება უკრაინაში? სხვა რამე არის აბსოლუტურად. იქ არანაირი უკრაინის განადგურება იმაზე არ დგას დღეს საკითხი. ყველაფერი გამოკვეთილია და რუსეთს საოცილებლად დაუპირისპირდება ძალოვანი გზით დასავლეთი. პირველ რიგში ის იქნება ჯერ კიდევ უკრაინის მერე რამდენიმე ქვეყანა მოიაზრება პროვოკატორის როლში, ანუ უკრაინა ნომერი 2 იქნება, ამოიწურება ის რესურსი და მერე დარჩება ბოლო, ეს არის ნატო, აუცილებლად. ამიტომ ახლა მიდის მომზადება ამ დაპირისპირებისთვის. უკრაინაში ჩაყენებულია ხორცის გადასაკეპი მანქანა და ათასობით უკრაინელს ამუშავებს.
მიდასებკად ანადგურებს, არანაირი შეტევები არ ხორციელდება და არ გახორციელდება. ეს არ არის მოკლევადიანი პროცესი, მიდის იმ დიდი გლობალური დაპირისპირებისთვის, მაგრამ ეს არავითარი მესამე მსოფლიო ომი არ არის. მესამე მსოფლიო ომი იქნება მაშინ, როცა შეერთებული შტატები და რუსეთი დაუპირისპირდება ერთმანეთს უშუალოდ. ეს ჯერ არ ხდება, თუმცა ნატოს ათასობით ჯარისკაცი იბრძვის უკრაინაში და შედეგი ნახეთ, რას წერენ ამერიკელი დაქირავებულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ პროცესი კიდევ ვერ გავიგე. ჩვენ გონია, რომ რუსები შეიჭრნენ უკრაინაში და უკრაინას იპყრობენ და დასავლეთი ესე იგი ხელთუქმნელი წარმონაქმნი იბრძვის დემოკრატიისა და ადამიანის უფლებებისათვის, ხო? კიდევ გავიმეორებ, ეს მოსაზრებები შეიძლება ჰქონდეს ტვინნაღძობ იდიოტს, რომელიც იდეოლოგიამ გაანადგურა. პროცესი არის საშინელი, არსებული საერთაშორისო მსოფლიო პოლიტიკური სისტემა ინგრევა და ჩვენ საშუალოვადიან პერსპექტივაში ვნახავთ ახალ გეოპოლიტიკურ ლანდშაფტს, ჩვენ ვნახავთ ახალ სისტემას, გაცილებით უკეთეს, შეუდარებლად უკეთეს და ამ პროცესში ქართული სახელმწიფო, ქართველი ხალხი, რომელსაც აქვს ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე საკუთარი სახელმწიფო, დამნაშავეობის გზას ადგას, რომ ეს სახელმწიფო ძირი გამოუთხაროს და გაანადგუროს. ეხლა თუ დაუშვებთ ამას, ჩვენც მორჩენილი ვიქნებით. გასაგები. ბატონო, ჩვენ ვხედავთ რა ხდება ევროპაში. საფრანგეთში რავანდალური პროცესები გამოვიდა, რომელმაც ექსპორტირება მოახდინა, ესე იგი ბელგიაში, დიდ ბრიტანეთში, შვეიცარიაში, ესე იგი რას დაგვაქვს ახლა ამ შემთხვევაში? არაფერი, მე დღეს დავწერე ამის თაობაზე, გუშინ მაკრონი შეხვდა 220 ქალაქის მერს, რომელიც დარბეული იქნა ამ აქციების შედეგად. მერებმა პირდაპირ განაცხადეს, რომ ისინი უახლოეს წლებში კიდევ უფრო დიდ დაძაბულობას ელიან. მიზეზი არის ის უსამართლობა, ის პოლიტიკა ხელისუფლებისა. ფრანგი ფაქტიურად ეს ერთდროს მამალიერი და უზარმაზარი, კიდე გეუბნებით, ვისაც დასავლური ცივილიზაცია არ მიაჩნია უზარმაზარ, ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ცივილიზაცია და LGBT და დასავლეთი ერთ სიმწყეზე უნდათ განიხილოთ, მე ისინი გაუნათლებელი ადამიანები მგონია. სულ სვალამია დღევანდელი ევროპა, რომელიც ნეოტროცკიზმისგან არის განადგურებული და ეს ნეოლიბერალიზმი, ეს შეფუთული ნეოტროცკიზმია, სხვა არაფერი, ხდება უსამართლობის წინააღმდეგ ხელფასები. გაყინულია, უმნიშვნელო. ევროპაში, პარიზში რო აიღოთ 1200 და 1500 ევროიანი ხელფასები არის ოჯახებისთვის. 1500 ევრო შეიძლება ძალიან კაი იყოს საქართველოს პირობებში, მაგრამ ეს ვერ იქნება, იმიტომ რომ მეც ყოფილვარ საფრანგეთშიც, ბელგიაშიც და ვინახავს იქ, ნუ იაფი არაფერი არა, თუმცა თბილისში მაცხოვრებელკაც როგორ შეიძლება ფასები გიკვირდეს. თქვენ წარმოიდგინეთ, საინტერესო გუშინ მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა ბელორუსი ოჯახთან, ქართველი ძალიან ღირსეული კაცი, მეუღლე და ადამიანი გაკვირვებული იყო ბელორუსულ მაღაზიებში 400%-ია ფასნამატი იმასთან შედარებით, რაც ბელორუსიაში ფასებია. ჩვენთან, ხო? დიახ, თბილისში ბელორუსულ მაღაზიებში 350-დან 400%-ამდეა. რატო ეს რა ხდება? იმიტომ რომ ქართული, ეს რა არის? ქართული ბიზნესი, ეს არის გაძარცვა შენი თანამოწყობა. გაძარცვა, მიასაღო უბედურება, ნაგავი და აიღო ფული, ხო? აი ეს არის ჩვენი ქართული ბიზნესი და ეს შედეგი. შედაშორ ბატონებო, სიმპტომი რაც ახლა ხდება საფრანგეთში და სხვა, ეს არის ორი ვარიანტია. მე ვთქვი, შანსი ჯერჯერობით არის 50-50-ზე. ნახეთ, როგორ დაუნდობლად უსწორდებიან საქართველოში მაგის 7-8 იყო ამის შედეგი. იმიტომ არის ევროპა დაცემის გზაზე, რომ მათ ორმაგი სტანდარტები აქვს. დაუნდობელი ანგარიშწორება მე მიტინგეებთან,
თუმცა გითხრათ სიმართლე, ეხლა როდესაც მაღაზიას ხალხი ძარცვავს და პოლიცია იმას დაუნდობლად ხელკეთს ურტყამდეს, მე ეს სულაც არ მემაჩნია კანონდარღვევად, მაგრამ ხალხი, რომელიც თავისი სოციალური მდგომარეობის გამო გამოდის და შენ ამას ასე იგი უსწორდები. რიდან თავდება ეს ყველაფერი მათ? Ori variantia, githarit 50-50, an saprangeti da Europa tavis kulturul pesvebs da ubrundebia da itsaven da da es klassikuri Europa dasrundeba da egi ikreba ertoti utakhsires imkhare kolonia shertebuli shtatebisa gavlenis sfero isit dasavleti Europa imtoro aghmosavlet Evropis bedi sruliat gaurkvelia me amas didi იმიტომ რომ როგორი იქნება აღმოსავლეთ ევროპაზე გავლენის სფეროები, ჯერ არ არის გამოხატული და დღეს ვერ ამბობს როგორი იქნება. ნატო ამერი რაღაცები, ეს არის ფიქსია, არავითარი ნატო სრული დისკრედიტაცია მოხდა უკრაინაში. სრული დისკრედიტაცია, ამიტომ ჩვენ ილუზიებს თავი დავანებოთ. საქართველოს ხელისუფლება არის წარწუში ჩარჩენილი. Ეს არის მარიონეტული ხელისუფლება, რომელიც ევროპული ორიენტაცია ჭყალებში, რა ორიენტაცია ახლა, რა ევროპული ორიენტაცია საქართველოს ხელისუფლება, მაგრამ ეს არის იმ მუქთ ფულზე, მუქთ დაფინანსებაზე გავლენების ქვეშ მყოფი ხელისუფლება, რომელიც ყველაფერს აკეთებს გარდა იმისა, რაც ქართული სახელმწიფოს და მისი მოქალაქეების მომავლისთვის არის საჭირო. ბატონო დემურაი, ჩვენ გვახსოვს რამდენიმე თვის წინ რა ხდებოდა თბილისში პარლამენტთან. შვიდრო ამარც გულისხმობ, შესაძლებელი იყო იგივე განმეორებულიყო საქართველოს. არაფერი ის გადაუჩით მას. ის ხელისუფლების მხარდაჭერით მოწყობილი და დიდად მხარდაჭერილი აქცია იყო. ახლა ილუზიებში თუ ვიქნებით, რომ არიქა ვიღაცა გამოეც, ამზადებდნენ სკოლაში ბავშვებს, უნივერსიტეტში სტუდენტებს, ინსტრუქტორები იყო. მერე ხო იცოდა ეს ხელისუფლება? ხელისუფლების მხარდაჭერით და სრული რომ იტყვიან უკან დგომით ჩატარდა ეს ღონისძიება ხელისუფლება. მის დანაშაულს მე დავწერე კიდევაც პრემიერისადმი ღია ღარიბაშვილის დანაშაული რა არიცით, მან უზარმაზარი შეურაცხყოფა მიაყენა სახელმწიფოს ფუნდამენტალურ სტრუქტურებს, პოლიციას, სპეცრაზმებს, მან დაუშვა ის, რომ ამ ხალხს, რომელიც ძალზე სარისკო და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან სფეროში არიან დაკავებული, დაუშვა, რომ ვიღაც დეგრადირებულ ჯგუფს და ჯგუფებს, რომლებიც მზადდებოდნენ დეგრადირებულ კიდე გეუბნებით იდეოლოგიით გათახსირებულ და უკანასკნელ, რომ იტყვიან, აი დაცემამდე დაყვანილ ჯგუფებს საშუალება მისცა მოლოტოვის კოკნეილები ესროლათ საკუთარი სახელმწიფოში მომუშავე ხალხისთვის. ჩვენ მე მგონი შეფასებებს თუ თავის სახელს არ დავარქმევ და ზუსტ სიტყვებს არ მოუძებნით, ჩვენ ცუდღეში დავრჩები. დაპირისპირება უნდათ, დაპირისპირება მიიღებენ, დაპირისპირებას უნდათ სამოქალაქო ომი მიიღებენ, სამოქალაქო ომს კიდე გეუბნებით. ან ორი ვარიანტი, ან ქართველები შეინარჩუნებენ ამ სახელმწიფოს, ან და ქართველები დაკარგებენ ამ ქვეყანას. დარვის რთ რამდენად დამეთანხმებდა, მე ვხედავ რომ აი დღევანდელი ხელისუფლება არის მუდმივი აყერავების რეჟიმში. მოჩვენებითია ეს თუ როგორ ხდება? მართლა ასეა? და მეორე, შესაძლებელია თუ არა მათი ჩაყოლის გარეშე, მათი ნების გარეშე მოხდეს ხელისუფლების ცვლა ძალადობრი მეთოდებით საქართველოში? ისეთ ქვეყანაში ხო ხედავთ, უკვე კონსტიტუციური გზით ხელისუფლების ცვლილება არ მოხდა ბოლო არჩევნების შეერთებულ შტატებში, გამიგეთ? ამიტომ არ ხდება ეს რუსეთში, ხო ხედავთ, რასაც ჩვენ თქვენ გადაცემაში ვამბობდი, რომ შიგა გადატრიალების საფრთხე, ხო, აშკარა ჯერ არაფერი არ არის დამთავრებული რუსეთში, ერთ-ერთ თვეში კიდევ უფრო სერიოზული, იმიტომ რომ ვერავის ვერ კიდებენ ხელს, ქვედა დონეზე გაანადგურეს ვიღაცები, მაგრამ ზედა ეშალონები, ვისაც ამზადებდნენ ხელისუფლებაში მოსაყვანად, ისინი ხელუხლებელია.
Ასე რომ ხელისუფლებას დღეს მართებს ელემენტარული რამე პროცესები, რომელიც ქვეყანაში მიდის და უნდა გამოიკვეთოს აქტიური ადამიანების ჯგუფი, რომლებიც წესიერად საკუთარ ქვეყანაზე იფიქრებენ, ამას არ შეუშალოს ხელი, მაგრამ შეუშალა ხელი. Tutse es mati ai საზოგადოების გამოკვეთების პროცესი დაიწყება თქვენი აზრით. Საქართველოში თუ ჩემს თქვათ ხედვას ენდობით პროცესი დაწყებულია, მაგრამ ეს ის პროცესია, რომელიც ჩვენ თანამიმდევრულები არ ვართ სამწუხაროდ, არ არის საჭირო რომ ეს მოედოს მთელ ხალხს. Არა, თანამიმდევრობა ჟულის ერო გაიწე და ერთად დაგეს და გვიყვარდეს ერთმანეთი, ეს ზედელი და იდიოტური ლოზუნგები არავის არ ჭირდება. Საუბარია პროცესზე, რომელიც დაწყებულია, შესაძლებელია, რომ თუ არა საქართველოში მოიძებნოს საკუთარი გადაწყვეტილებით ერთ გზაზე მისული ხალხის მინიმალურად აუცილებელი რაოდენობა. ასე გაგრძელება არ შეიძლება. ასე გაგრძელება. სამწუხაროდ არ არიან ენთუზიასტები, ინიციატორები არ არიან, აი ჩაუდგებიან თუ ეს არ აღმოაჩნდა. Ასეთი ჯგუფი, რომლებიც თავის თავზე აიღებს ამ თვირთს, მაშინ რა პრეტენზია უნდა კონდეს მომავალზე ქართველებს? მითხარით ერთი. თუ შენ არ შეგიძლია 15-20 კაცი თავრობაში ყავდეს, მოძებნო შენ ხალხს და სადღაც 100-მდე კაცი პარლამენტში ყავდეს, საღი 150 კაცის რესურსი თუ არა გაქვს და განადგურებული ხალხი იქამდე დაიყვანო, რომ აბა მეტი არაა და ვის მივცემა? არ მოგცემენ საშუალებას არჩევნებზე შევიდეთ. არ შეიძლება პოლიტიკაში ვინმე გაძლევდეს საშუალებას. პოლიტიკაში შენ თვითონ მოდიხარ, მოდიხარ იმ ხალხთან ერთად, ვისაც მიაჩნია ასე. აბა ეხლა ნებართვა წუდადი და ბიძინას თუ თხოვე, აბა მე ეხლა ჩემი კაი ქვეყანა მინდა და აბა შენიცი ბიძინა დამეხმარე ახლა და მომეც საშუალება და აგერ ვიქნები მიმსახურე მერე, ხო სწორია? ამან რამდენი პარტია დაღუპა, იცით? ეს არ არის, ეს არის ყმების აქციები. გამიგეთ რა, მე გეუბნებით. ხო, მაგრამ ხელისუფლების ცვლილების ჩვენ გვაქვს ერთი, ესე იგი ლეგიტიმური მეთოდი, ეს არის არჩევნების გზით მოსვლა, რომელიც ყალიბდება. რატომ ყალიბდება, იცით? მოდით კიდე ერთ რამეს გეტყვით. ყველა გაყალბებულ ოლქს ხელს აწერს ოპოზიციის წარმომადგენელი. კიდე გეუბნებით, იმდენად კარგად მარ ინფორმირებ. ყველა გაყალბებულ ოლქს ხელს აწერს. Ანუ შესაძლებელი თამაშია? ეს არის ის, რაც იწევს იმ მდგომარეობას ქვეყანაში. ამიტომ ბოლო არჩევნები ტოტალურად გაყალბა, რა უნდა და იმ გირჩევს, მირჩევს და ამნაირებს. ვინ შეიყვანა ქართულ მოცნებამ? შეიყვანა. სად გონდა ამათ პროცენტი? სამაგიეროდ ბევრი სხვა რამ უბედურებაში გადაზარდა. დიდი მადლობა ჩვენ. აი ეს არის ჩვენ ან ამ ქვეყანას ვინ არჩუნებთ, და ამას შრომა უნდა დღე და ღამე, ამას არ უნდა ლოზუნგები და ჯიღის ცემა გულზე, რომ რამაგრები ვიყავი და წინაპრები და ესენი და ესე, არავითარ. ან ინარჩუნებ, ან არ ინარჩუნებ. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ტელეგრამებში შევახსენებ, დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდათ ცნობილი ანალიტიკოსი პროფესორი დემურ გიორხელიძე. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს.